აღმოჩნდების საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. რუსეთის მხრიდან ემბარგო რომ დაწესებულიყო, ზარალი მიაღწევდა 4 მილიარდ დოლარს. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ აღმოსავლეთ პარტნიორობის პირველი საინვესტიციო ფორუმის შემდეგ ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, მისივე თქმით ამ დროისათვის გამოწვევა ტურისტული სექტორის რჩება, რადგან რუსეთიდან ფრენები ჯერ კიდევ შეწყვეტილია. 750 მილიონი დოლარი, ანუ 2 მილიარდ დოლარზე მეტი შემოსავალი უნდა მიგვიღო რუსი ტურისტებისგან. ამასთან განცხადება ეკონომიკის მინისტრმა დღეს ფულად გზავნილებზეც გააკეთა. მისი თქმით, შარშან გადმოირიცხა 600 მილიონი დოლარი და დაახლოებით იგივე დონეს თუ ველოდებოდით წელს, ზარალიც აქაც სერიოზული იქნებოდა. ღვინის და მინერალური წყლების ექსპორტი კი რუსეთში აღემატება 300 მილიონ დოლარს წლიურად. რაც შეეხება ფულად გადმორიცხვებს, საქართველოს რუსეთს შორის ფულადი გზავნილების მოცულობა მცირდება. კერძოდ ეროვნული ბანკის მონაცემებით 2019 წლის 5 თვეში რუსეთიდან საქართველოში 163 მილიონ 773 დოლარი გადმოირიცხა, რაც უცხოეთიდან განხორციელებული ფულადი გზავნილების საერთო მოცულობის 24.7%-ია, ხოლო 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში რუსეთიდან საქართველოში 174 მილიონ 558 მილიონი დოლარი გადმოირიცხა. რაც შეეხება საქართველოსთან რუსეთში გადარიცხულ თანხებს 2019 წლის 5 თვეში ჯამში 30 მილიონ 827 დოლარი გადაირიცხა, რაც ქვეყნიდან განხორციელებული ფულადი ტრანზაქციების საერთო მოცულობის 33.7%-ში ადგენს. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში ახალი საგრანტო პროექტი დაანონსა. გრანტის აღწერაში ნათქვამია, რომ მის შემდეგ ფერმერებს ამერიკის შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის დეპარტამენტისგან 200,000 დოლარამდე მოცულობის დახმარების მიღება შეუძლიათ. იმისთვის, რომ საქართველო მეტად კონკურენტუნარიანი იყოს ახალ საექსპორტო ბაზრებზე, მას სჭირდება ევროკავშირის რეგულაციების წარმატებით ათვისება. მოხარული ვართ, რომ ამ პროცესის სწრაფად და ეფექტურად გავლაში საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების სოფლის მეურნეობის დეპარტამენტი 200,000 დოლარამდე ოდენობის გრანტი დაეხმარება. საგრანტო კონკურსი ღია საქართველოში მოღვაწე ორგანიზაციებისთვის, ნათქვამია საელჩოს განცხადებაში. და კიდევ ერთი განცხადება, რომელსაც სამჯერად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ავრცელებს, დეპარტამენტი რუსეთს მოუწოდებს საქართველოსთან ავიამიმოსვლა განაახლოს. სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებით, საქართველოში ჩასული უცხოელი ტურისტები მთელი მსოფლიოდან თავს უსაფრთხოდ გრძნობენ და იქ მათ კარგად ხვდებიან. ამასთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო უწყება რუსეთს მოუწოდებს მოერიდოს ნეგატიური ზომების მიღებას, მათ შორის სანქციების დაწესებას. ჩვენ ვიზიარებთ ევროკავშირის სტრატეგიასა და პრიორიტეტებს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი აღმოსავლეთ პარტნიორობის 6 ქვეყანასთან თანამშრომლობა. განცხადება ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა ვაზილ ჰუდაკმა ბათუმში გამართული აღმოსავლეთის პარტნიორობის პირველ საერთაშორისო საინვესტიციო ფორუმზე გამოსვლისას გააკეთა. ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტრო აუცილებს. მისი თქმით, ამ ქვეყნებში ბოლო 10 წლის მანძილზე 9 მილიარდი ევროს ინვესტიცია განახორციელეს და მათ შორის საქართველოს ყველაზე მსხვილი მიმღებია ერთსულ მოსახლეზე მიღებული ინვესტიციის მიხედვით. კავკასიის მთებს შორის შავი ზღვის სანაპიროზე ევროპისა და აზიის გზაჯვარედინზე მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დინამიური კულტურული ცენტრი მდებარეობს. ასე აღწერს საქართველოს გამოცემა CN-Traveler.com და მოგზაურებს ქვეყნის დათვალიერებას ურჩევს. გამოცემა ტურისტებს ათაქტიობას თავაზობს, მათ შორის იარე ფეხი თბილისის ძველ უბანში, დააგემოვნე ტრადიციული ქართული სუფრა, დააგემოვნე ღვინო, ღვინის სამშობლოში და დალაშქრე მინიმუმ ერთი მთიანი რეგიონი. ეგრეთ წოდებულ ყვითელ ავტობუსებს, რომლების ტექნიკურ ინსპექტირებას ვერ გაუვლიან, თბილისის მერია ჯარში ჩააბარებს, როგორც თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ IPN-თან განაცხადა, ბოგდანის ავტობუსების უმრავლესობა ჩამოსაწერია. ავტობუსები, რომელთა სიცოცხლის უნარიანობა კიდევ ითვლის 5-6 წელიწადს, შემოწმების შემდეგ შესაძლებელია გადანაწილდეს, თუმცა წინასწარი მონაცემებით არსებულ ავტოპარკზე ყვითელი ბოგდანის ავტობუსებზე დიდი იმედები არ მყარდება, პრაქტიკულად უმრავლესობა ჩამოსაწერია, განაცხადა ბითაძემ. კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც მუნიციპალურ ტრანსპორტს ეხება, ტურისტები თბილისის საზოგადოებრივ ტრანსპორტში მგზავრობის საფასურში უცხოური საბანკო ბარათებითაც გადაიხდიან. ეს განცხადება თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ გააკეთა. გარდა ამისა, თბილისის მოსახლეობა საზოგადოებრივი ტრანსპორტის საფასურის გადასახდელად ყოველთვიური აბონემენტის შეძენა შეეძლება. ქართული ავტოპარკი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ხანდაზმული 2018 წელს ავტოპარკი საქართველოში 5.1%-ით გაიზარდა, რაც ბოლო წლების განმავლობაში ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. კერძოდ 2017 წელს ავტოპარკის ზრდის ტემპი 5.3%, 2016 წელს 8%, 2015 წელს კი 8.2% იყო. მიუხედავად იმისა, რომ ავტოპარკი ყოველწლიურად იზრდება, საქართველოში ავტომობილების უმეტესობა 20 წელზე მეტი ხნისაა. კერძოდ
შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით ავტომობილების 45.5% 1999 წელს ან კიდევ უფრო ადრეა გამოშვებული. 4 წლამდე ავტომობილების წილი ქვეყანაში მხოლოდ 1.9%-ია, 4-დან 6 წლის სატრანსპორტო საშუალებების რაოდენობა კი ავტოპარკის 3.9%-ს შეადგენს. 2018 წელს მსგავსი ასაკის ავტომობილების რაოდენობა 36%-ით გაიზარდა. გალთენ დაკარტის კვლევის მიხედვით საქართველოს ავტოპარკი რეგიონის ქვეყნებს შორის ყველაზე ძველია და ხანდაზმული. ატომში უძრავი ქონების 36%-ს უცხოელები ყიდულობენ. TBC ბანკის კვლევის მიხედვით თუ კი გაყიდულ საცხოვრებელს შორის უცხოელების წილი 2015 წელს მხოლოდ 14% იყო, 2018 წელს ეს მაჩვენებელი 36%-მდე გაიზარდა. განხორციელებული ტრანზაქციების მიხედვით კვლევაში ვკითხულობთ, რომ ყველაზე ხშირად ბათუმში უძრავ ქონებას უკრაინელები და რუსები ყიდულობენ, კერძოდ 2015 წლიდან 2018 წლის პერიოდის ჩათვლით უცხოელებზე ტრანზაქციების 31% მოდიოდა. გემთმფლობელებს საქართველოს სპორტებში მნიშვნელოვანი შეღავათები დაუწეს და ამის შესახებ BMG საზღვაო ტრანსპორტის აგენტოში განუცხადეს საფასურის წესში შესული ცვლილებების თანახმად იმ გემებს, რომლებიც საქართველოს წყლებში ერთი და იმავე შემოსვლის განმავლობაში რამდენიმე ნავსადგურში შევლენ, ნებისმიერ ნავსადგურში პირველადი შესვლისას მოუწევთ სააგენტოს მიერ გაწეული მომსახურების საფასურის სრული ოდენობის გადახდა, ხოლო მეორე და შემდგომ ნავსადგურში შესვლის შემთხვევაში საფასური 50%-ით შეუმცირდებათ. TBC ჰოლდინგი უკრაინიდან ჩარტერული რეისების სუბსიდირება სავარაუდოდ აგვისტოდან დაიწყებს. მთავრობა საქართველოს პოსტას საპრივატიზაციო აუდიტის დასრულების შემდეგ გამოიტანს. ტრადიციულად ელენე გოგბერაშვილმა იზრუნა დღის სხვა მნიშვნელოვან სიახლეებზე. TBC ჰოლდინგი უკრაინიდან ჩარტერული რეისების სუბსიდირებას სავარაუდოდ აგვისტოდან დაიწყებს. რუსეთის მიერ საქართველოსთვის ავიასანქციების დაწესების გამო TBC ჯგუფის დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე ქართულ ტურიზმის ინდუსტრიას დახმარებას დახპირდა. ხაზარაძემ თქვა, რომ TBC ჰოლდინგი კიევი, თბილისის მიმართულებით ჯორჯიან ეარვეისის 10 რეისს დააფინანსებს. როგორც ჰოლდინგში განმარტავენ, ამ ეტაპზე ქართულ და უკრაინულ ტურისტულ სააგენტოებთან, ასევე ქართულ ავიაკომპანიებთან მუშაობენ თუ რა ფორმით მოხდეს უკრაინიდან საქართველოს ტურისტების შემოყვანის ხელშეწყობა. ჰოლდინგი არა მხოლოდ ჯორჯიან ეარვეისის, არამედ მაივეი ეარლაინსის დაფინანსებასაც განიხილავს. მთავრობა საქართველოს პოსტას საპრივატიზაციო აუდიტის დასრულების შემდეგ გამოიტანს. სახელმწიფო ქონების მართვის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, აუდიტმა კომპანიის ფინანსური მდგომარეობა უნდა განსაზღვროს და სწორედ მას შემდეგ შედგება პოსტის საპრივატიზაციო პაკეტი. აუდიტი საქართველოს პოსტაში დაახლოებით 6 თვეში უნდა დასრულდეს. მთავრობა რომ საქართველოს პოსტის პრივატიზებას გეგმავდა, ამის შესახებ ეკონომიკის უკვე ყოფილმა მინისტრმა გიორგი ქობულიამ 2018 წლის ნოემბერში ბლუმბერგთან ინტერვიუში განაცხადა. 2017 წლის ანგარიშგების მიხედვით სახელმწიფო პოსტის აქტივები 73 მილიონ ლარს შეადგენს. შესაბამისად კომპანიის გასაყიდი ფასიც შესაძლოა დაახლოებით ამდენივე იყოს. დიღომში კომაროვის სკოლის ფილიალი გაიხსნება. სკოლის პროექტირებასა და მშენებლობაზე 11 მილიონ ლარზე მეტია გამოყოფილი. სახელმწიფო შესყიდვა საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს აქვს გამოცხადებული. კომაროვის ახალი ფილიალის ამოქმედება დიღომში ახალი განათლებისა და მეცნიერების ქალაქის პროექტის ფარგლებშია დაგეგმილი. ახალი განათლებისა და მეცნიერების ქალაქის მშენებლობას იანვარში ჩაეყარა საფუძველი. კომაროვის სკოლის ახალი ფილიალი დავით აღმაშენებლის ხეივნის მე-12 კილომეტრზე აშენდება. გურიის რეგიონში გზების რეაბილიტაციაზე 120 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. პროექტს მსოფლიო ბანკი დააფინანსებს. სახელმწიფო შესყიდვა გზების რეაბილიტაციასა და მოვლა შენახვას მოიცავს. პროექტი სრულად 5 წელიწადში უნდა დასრულდეს. დაგეგმილია 239,000 კილომეტრზე მეტი გზის რეაბილიტაცია, მათ შორისაა ქობულეთის, ურეკის, ბახმაროსა და რეგიონის გზების სხვა მონაკვეთებიც. სახელმწიფო შესყიდვაში წინადადებების მიღება 26 აგვისტოს სრულდება. დედაქალაქში მტკვრის სანაპიროს განვითარება იგეგმება. დიზაინის მომზადებისთვის თბილისის მერიამ ტენდერი 2019 წლის 10 მაისს გამოაცხადა და უკვე გამოვლენილია გამარჯვებული კომპანია. წარმოდგენილი დიზაინის მიხედვით მტკვრის სანაპიროზე ველობილიკები, სათამაშო მოედნები და დასასვენებელი სივრცეები მოეწყობა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 371,700 ლარია.
დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სახელმწიფოს კუთვნილი საპარტნიორო ფონდის საქმიანობის შესახებ ანგარიში გამოაქვეყნა. ორგანიზაციის მიმოხილვის მიხედვით მნიშვნელოვანია, რომ ფონდის კუთვნილი კომპანიებიდან მიღებული მოგება არა ფონდში, არამედ პირდაპირ ცენტრალურ ბიუჯეტში მიიმართებოდეს. 2017 წლის კონსოლიდირებული მაჩვენებლებით ზარალმა 482 მილიონი ლარი შეადგინა, 2014-2017 წლებში კი ჯამური ზარალის მოცულობა 528 მილიონ ლარს შეადგენს. 2017 წლის ზარალი დასრულება საქართველოს რკინიგზისა და საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის აქტივების გაუფასურების ხარჯმა 633 მილიონმა ლარმა განაპირობა. მერია ვაკის პარკის რეაბილიტაციას გეგმავს, კერძოდ პარკის რეაბილიტაციის წინასაპროექტო კვლევის ფუნქციური ზონირებისა და დენდროლოგიის საპროექტო დოკუმენტაციის შედგენის მომსახურების შესყიდვის მიზნით ტენდერი გამოცხადდა სატენდერო პირობების თანახმად. წინადადებების მიღება 19 ივლისს დაიწყება და 24 ივლისს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 520,000 ლარია. სატენდერო დოკუმენტაციის თანახმად პროექტის ძირითად მიზანს წარმოადგენს ვაკის პარკისთვის შეიქმნას რეაბილიტაციის პროექტი მნიშვნელოვანი ჩარევებისა და გადაკეთებების გარეშე. ამასთან გასათვალისწინებელია პარკის ისტორიული იერსახის შენარჩუნება. პრიორიტეტულია კომფორტული და უსაფრთხო გარემო შექმნა ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის, ხან შესული ადამიანებისთვის შესაბამისი ზონების მოწყობით. რა პოტენციალი აქვს საქართველოში, რომ სათევზაო ტურიზმი განვითარდეს, რამდენად არიან დაინტერესებული ტურისტები ამ მიმართულებით და როგორია საერთაშორისო გამოცდილება. საქმის კურსის ამ კითხვებს საქართველოს fly fishing-ის კლუბის პრეზიდენტმა უპასუხა. რა შემოსავლის მიღება შეუძლია ქვეყანას ტურიზმის ამ მიმართულებიდან და რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს ეს დარგი. ამის შესახებ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. საშუალოდ ბოლო 9 წლის სტატისტიკით ერთ მეთევზე ტურისტი დღის დანახარჯი წარმოადგენს 80-დან 300 დოლარამდე. ეს საკმაოდ დიდ შემოსავლებზე არის ლაპარაკი. ასევე მთელ მსოფლიოში სათევზაო რეგულაცია რეგულირდება სათევზაო ლიცენზიით, რომელიც ფასიანი, შესაბამისად ეს ამ თანხების უმეტესი ნაწილი მიმართული არის ისევ თევზის პოპულაციის მხარდაჭერაში. პირობითად რო ავიღოთ პატარა ქვეყანა სლოვენია, სადაც 327 მდინარე არის და სათევზაო ტურიზმი, ესე რომ ვთქვათ, 7 მდინარეზე არის დაწყებული, დაახლოებით არაოფიციალური ცნობით წლიურად 300 მილიონ ევროს ითვლიან შემოსავალს კონკრეტულად ტურიზმი და საქართველოში რესურსი იმდენზე დიდი გვაქვს, 26,000-ზე მეტი მდინარე გვაქვს და 860 ტბა. უბრალოდ აქამდე არისო ამაზე ყურადღება მიქცეული, არისო რეგულაცია, თორემ პოტენციალი იმისა, რომ საქართველო გახდეს სათევზაო ტურიზმის ერთ-ერთ საუკეთესო მიმართულებად ნამდვილად დიდი არის. ამას უბრალოდ ჭირდება რამოდენიმე რეგულაციის შეცვლა, ბრაკონიერული მეთოდებით თევზის მოპოვების მკაცრად დასჯა, რეგულირება და ამას ჭირდება უბრალოდ საქართველოს ტურიზმის ადმინისტრაციის მხრიდან და ზოგადად ქვეყნის მხრიდან ამის რეკლამირება, რომ საქართველოში არსებობს ასეთი მიმართულება. ბრაკონიერობას თევზჭერას ვერ დავარქმევთ, ეს არის თევზის უკანონო მოპოვება. საკმაოდ განვითარებული არის, რაც რეალურად სერიოზულ პრობლემად იქნა, იმიტომ რომ ძალიან ძნელი არის ველურ გარემოში სადღაც მთაში ბრაკონიერის დაჭერა. გავანალიზოთ, რისთვის მოიპოვოს ბრაკონიერი დიდი რაოდენობით თევზს, იმისთვის რომ გაყიდვას და შემოსავალი მიიღოს. თუ ბრაკონიერს შეუწყვეტავთ არალეგალურ გაყიდვის ბაზარს და გავაკონტროლებთ რესტორნებს, სასტუმროებს, ბაზრებს და ასე შემდეგ, შესაბამისად ნაკლები ინტერესი ექნება მას, რომ დიდი რაოდენობით თევზი მოიპოვოს. ეს ვერ შეწყვეტავს ბრაკონიერობას, მაგრამ რეალურად გეუბნებით, რომ ნამდვილად შეამცირებს. ბოლო პერიოდში ხშირად მომისმენია, როდესაც მომწამლელი საშუალებით მოიპოვებენ თევზს, ამას ქვიან ბარბაროსულად დინარის მოწამვლა. ვერ გეტყვით საწამლავს რა შემცველობა აქვს, მაგრამ საფრთხეს ნამდვილად წარმოადგენს, რადგანაც ჩვენ არ ვიცით რითი არის ეს თევზი დაჭერილი. პრინციპში ანალიზი არ უკეთდება, რისი შემცველობა შეიძლება ქონდეს. საფრთხე რა თქმა უნდა არის და საკმაოდ სერიოზული საფრთხე არის. წესით, როგორც საკვები ხორცი შედის ბაზრებში და იგი უნდა კონტროლდებოდეს, მე ვიცი რომ თევზზე მსგავსი რამე არ კეთდება. თუ გადატვირთული რეჟიმის გათვალისწინებით ვერ ახერხებთ სახლში მისვლისას მცირე დროში სადილი მოამზადოთ, ან თქვენს სტრაფიკების ობიექტში გსურთ, რომ მენიუ გაამრავალფეროვანოთ და დაზოგოთ დრო და ფინანსები, კომპანია Geo Naturals-ი ყველა ამ საკითხის გადაჭრაში ნამდვილად დაგეხმარებათ. კომპანია დაინტერესებულ პირებს დაკონსერვებულ მზას საკვებს თავაზობს, თუმცა შესაძლოა Geo Naturals-ი საკუთარი ბიზნესის წამოწყებაში დაგეხმაროთ, მაგალითად ბათუმში თქვენს პატარა სავაჭრო ობიექტშიც შეგიძლიათ ტურისტებს ქართული ტრადიციული კერძებით გაუმასპინძლეთ რამდენიმე წუთში. ცოტა ხნის წინ კომპანიამ კიდევ ერთი ახალი პროდუქტი შემატა საკუთარ ასორტიმენტს, დეტალები ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში. ესეთი რამ ბაზარზე
თამამად შემიძლია ვთქვა, რომ არის ინოვაციური. ესეთი ასორტიმენტის საქონელი არც ერთ სხვა საწარმოს არ აქვს, როგორც არის მაგალითად ტოლმოვაზის ფოთოლში, მეგრული ხარჩონი გზიანი, კუპატი, რაც თავარია, ჩვენ პრემიუმ კლასში გამოყენებულია მხოლოდ ქართული ნედლი ხორცი, ყოველგვარი გაყინული ხორცის გარეშე მუშაობთ, მხოლოდ და მხოლოდ ნედლ ხორცზე. ჩვენი მომხმარებლები ძირითადად არიან ის ხალხი, რომელიც დაკავებული არიან სხვადასხვა სამსახურებში, რომელთაც დროის სიმცირე აქვთ შეზღუდული დრო და ეს სწრაფად უნდათ რაღაც ადილის მირთმევად გემრიელად სახლში. ასევე დიდი სეგმენტია ტურისტული სეგმენტი. არა მარტო იმ ტურისტებისთვის არის ჩვენი პროდუქცია, რომელიც თქვათ ექსტრემალური ტურიზმით არიან დაკავებული, მოგზაურობენ სხვადასხვა ადგილას, ხაში, ზღვაზე, უფრო ექსტრემალურ პირობებში, რომელიც აი თქვათ თან რო წაიღოთ განსახის საკვები, აი ჩვენ მაგათვისაც ვართ, მაგრამ ამავე დროს არა მარტო ფიზიკური პირები ტურისტებისთვის, არამედ ტურისტულ ბიზნესში ჩართული ხალხისთვისაც კარგად შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი პროდუქტი, რომელიც შეიძლება აბსოლუტურად თავისუფლად დაამატონ თავიანთ პატარა რესტორნებსა თუ ბისტროებში, შეუძლიათ მენიუში ჩართონ ტოლმოვაზის ფოთოლში, კუპატი, მეგრული ხარჩო, კახური ფლავი, სოკოს მარინადი, სოკოს ფლავი, ბისტროგანოვი და კიდევ ბევრი სხვა რა. მათთვის იქნება ძალიან კარგი მოუგების მომტანი, იმიტომ რომ ჩვენი პროდუქცია არ არის საკმაოდ ძვირად ღირებული, არ არის აქედან გამომდინარე, მისი როგორც პორციულად გაყიდვა მეტ სარგებელს დაუტოვებს მის მომხმარებელს. ჩვენ შევქმნით ცალკე დამოუკიდებელი ვეგეტარიანული ხაზი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მარხვაში არ იქნება. ჯერჯერობით ამ ეტაპზე მხოლოდ 3 პროდუქტი, ეს არის სოკოს მარინადი, სტაფილო პაპრიკი და სოკოს ფლავი და რა თქმა უნდა იგეგმება მისი ვთქვათ გაფართოება. აქვე დავძენ ერთ სიახლეს, რომელიც ეხლა აი სულ ახლახანს გადამზადა ეს პროდუქტი, ეს არის ვთქვათ მოთუშული ხორცი. ანუ ჩვენ ვამზადებთ ქართულ მოთუშული ხორცს, რომელიც დამზადებული იქნება მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ინგრედიენტებზე, ქართულ ნედლებზე. გეგმავთ ასორტიმენტის გაფართოებას, გეგმავთ ვეგეტარიანული ხარზის კიდევ უფრო გაფართოებას, იქნება საახალწლო პროდუქტებიც ჩვენი კომპანიისგან. ჩვენ ექსპორტზე მუშაობთ. ჯერ რა თქმა უნდა ცოტა ნაადრევია ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ პატარა დროა რაც ბაზარზე გავედით, ჯერ ქართული ბაზარი უნდა ავიცისოთ, ასე ვთქვათ, კარგად, საფუძვლიანად და შემდეგ უკვე გავფართოვდეთ ექსპორტზე. და კიდევ ერთ წარმატებულ ბიზნესზე უნდა მოგიყვეთ. რამდენიმე თვის წინ ბაზარზე ინოვაციური პუფების მწარმოებელი კომპანია ღუნღულა გამოჩნდა, რომელიც მომხმარებელს თბილ პუფებს და ბალიშებს თავაზობს. ცხელი სეზონის მიუხედავად, კომპანია გაჩერებას არ აპირებს და ამბიციური სამომავლო გეგმებიც აქვს. რა ეტაპზეა სტარტაპი ღუნღულა და საიდან განჩნდა მისი წარმოების იდეა? ნახოთ ლევან თაღიაშვილის სტარტაპების რუბრიკაში. ყველაფერი დაიწყო ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. იდეა დაიბადა ბიზნეს კონკურსისთვის. შემდეგ როგორც კი მოვიდა იდეა, სახელის პრინციპში იმ წამს ვეგაჩნდა, რომ პუფები თუ გათბებოდა, აუცილებლად უნდა ყოფილიყო ღუნღულა. როდესაც დავიწყეთ მოძიება თუ არსებობდა თუ არა მსგავსი ტიპის პუფები, ან რა ტიპის პუფები არსებობდა ზოგადად ბაზარზე, მივხვდით, რომ მსგავსი ტიპის პუფები საქართველოში არ არსებობს და არა მარტო საქართველოში, როგორც მე აღმოვაჩინეთ, მსოფლიო მასშტაბითაც არ არის. დავიწყე უკვე როგორც ბიზნესად ჩამოყალიბება. პირველი ეტაპი იყო ის, რომ ავიღე ჯიტას გრანტი, გავაკეთე 4 ცალი პროტოტიპი, სხვადასხვა ვარიანტებით და სხვადასხვა ზომებით. მოვიძიე ინვესტორი, რაღაც გარკვეული თანხა ჩაიდო და დავიწყეთ უკვე წარმოება საქართველოში. სტარტაპი ზოგადად ყველა მიცის ვინც აკეთებს და ვინც არის სტარტაპერი, რომ არის რამდენადაც საინტერესო, იმდენად რთული. ხანდახან დიზაინერიც შენ ხარ, ფაქტობრივად ყველა საქმის შეთავსება გიწევს. ერთი დღე თუ სადღაცა ბაზრობაზე დავდივართ და ნაჭრებს ვეძებთ, მეორე დღეს შეიძლება უცებ საქმიან შეხვედრაზე წავიდეთ და ამაზე ყოველთვის ხუმრობთ ხოლმე, რომ დღეს გვაქვს ლამაზად ჩაცმის დღე. თუმცა ვემზადებით ბუნებრივია ზამთრის ეტაპისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, აი, სწორედ ახლა შემოდგომიდან ეს ეტაპი, ძალიან ბევრი სიახლეები გვაქვს. იხვეწება კიდევ და კიდე რაღაც დამატებითი ფუნქციები გვინდა რომ დავამატოთ ჩვენ ღუნღულას. ამერიკული რესტორნების ქსელი დანკინი ყავის ბაზრის ლიდერის პოზიციებს იმყარებს და ქართულ ბაზარზე იტალიური ნაღების ყველის
მასკარპონეს გემოვნური თვისებებით გამდიდრებულ ესპრესოზე დამზადებულ ცივი ყავების ასორტიმენტს ახალ პროდუქტებს ამატებს. ცივი ყავები მარწვის, ბანანის და შოკოლადის, ასევე მარილიანი კარამელის და ჩიზკეიქის გემოთი იქნება. ცივი ყავის არჩევან საფართოებს ბრენდი და მოხარებულს დღეიდან შევთავაზებთ ესპრესოზე დამზადებულ მასკარპონეს გემოვნური თვისებებით გამდიდრებულ ცივ ყავას მარწყვით, შოკოლადითა და ბანანით, ჩიზკეიქით და მარილიანი კარამელით. უცხოეთის სიახლეებზეც განვაგრძობთ საუბარს ტაქსით მომსახურების სერვის კომპანია Bolt-ის ღირებულება $1 მილიარდ გადააჭარბა კომპანიამ, რომელიც მიმდინარე წლის მარტამდე ტაქსიფაის სახელით ოპერირებდა ბაზარზე დამატებით $67 მილიონი მოზიდვა მოახერხა. 2018 წლის ფინანსური მაჩვენებლებით კი კომპანიის ღირებულება $1 მილიარდს აჭარბებს. ესტონური კომპანია ტალინში 2013 წელს დაფუძნდა და დღეს ის მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში ოპერირებს, მათ შორის საქართველოშიც. ჩერნობილის დახურული ზონა იხსნება. უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ხელი მოაწერა განკარგულებას, რომლის თანახმადაც ტურისტებისთვის ჩერნობილის დახურული ზონა გაიხსნება. როგორც მან ტვიტერის საკუთარ გვერდზე დაწერა, ტურისტებისთვის მწვანე დერეფანი შეიქმნა. ჩერნობილი უნდა ვაჩვენოთ მსოფლიოს მეცნიერებს, ეკოლოგებს, ისტორიკოსებს, ტურისტებს. სამწუხაროდ ეს ზონა დღემდე ასოცირდება კორუფციასთან. უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსნები ტურისტებისგან იღებენ ქრთამს, ხდება ჯართის უკანონოდ ექსპორტირება და ბუნებრივი რესურსების გამოყენება, აცხადებს ზელენსკი. მისი თქმით, აღნიშნული გადაწყვეტილება კი ყველა უკანონო ქმედება აღმოიფხრება და ეს ზონა უკრაინის ერთ-ერთი მიმზიდველი წერტილი გახდება. ჰოლანდიის ქალაქ ულტრეხტში გაჩერებების სახურავებზე გამწვანების ზოლები მოეწყო. ქალაქის მასშტაბით ასობით მოსაცდელის მცენარებით მორთვის იდეა ადგილობრივ მთავრობას ეკუთვნის. პროექტის ავტორებს მიაჩნიათ, რომ მათი ინიციატივა ბიომრავალფეროვნება შეუწყობს ხელს. ის ერთგვარი საჩუქარი იქნება ფუტკრებისთვის. ამას გარდა გამწვანებული სახურავები ჰაერის დაბინძურებას ნაწილობრივ შეუშლის ხელს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.